ნუ კაია მეთქი, კაცო, მომხედე ელანტი, აქ. აქანა წიგნი რომ მიდივა, თაროზე საწევიდა, იცი? რა წიგნი, ქალო, რა წიგნი? რა წიგნი და როგორ ვიცხოვროთ 120 წლამდე? მაი წიგნი. ის წიგნი დავჭრი, ქალო, მე დავჭრი. რაიო? რაიო, შეაბდალა, რა გაგიშავა, კი, მაგრამ უნდა აწვი, ერთი მითხარ. დედა შენი აპირებდა იმ წიგნის წაკითხვას და დავჭრი. და რა გითხრა, ჭირი გამაყურია მე? იმ წიგნი ყვალ დილას იქინე და იდვაც იწოდე. თუ არა ვაი ულვახი, შენ რა ხდება ასე? შენ უგვარო და უჯიშო შენ. რეიზა იხდი, რეიზა. რა იყო ქალო, რას მეთქი? რას გეთქი და ჩაერთრე იქინე დაბლა და იმ მეექვსე სართულზე რა ინდიე რომ ცხოვრობს დაგვაწიებული, ხომ იცი? რა ინდიე? რა ინდიე, რა ინდიე? ვიცი. ჩემე იგი სულ სისხლი ადენია ცხვირიდან. იმ რა ინდიე სიყელოთი რომ ყოფა. ოი მეგია, ოი დაჯექი, რა შეშინებული იყვნები. დაგინახე ეხლა დაგირეკე. ხო არ მეცალა ქალო, რა ჭირს ამ შექმას? არაფერი არა, რო განდეს. არაფერი არა, დალიე მაი კოფე, მაქანი კოფე მინდოდა და დაგიძახე იმიზა. იცი რა გული. არაფერი არა, გიშინ. ერთი, შენ ის მითხარი, როგორი მეზობლები გყავს ლამარი? ოი, მეზობლები მაგენი გახარდნენ და მაგენი გაძლიერდნენ. ორი მაღაზია მაქვს და წინ, ორი. ხო. ერთი ჯუმბერია და მისი ცოლია ჟუჟუნარი. ხო. გაახარებს მაგენს ღმერთი. ახლა პაწას ჯუმბერიას თურმე ქალები ყვარებია, ქალები. მარა ცოლი ეჭვიანობსო თუ არა, ისე კი აფერიცა. თურმე ქალი შესულა ვინც ხარ. სადაო ჯუმბერი რომ არაო, უკითხია იმ ქალს და ჯუმბერი ამ ქალებს ურიგებს ყველას 28 ლარიან შოკოლადებს. მისი მუცლის გახეთქვა, კამპეტი დომებია, მაგრამ აი ქალები რას მიცემდნენ იმას, რას მიცემდნენ? ახლა მეორე მაქვს, აგერ მაღაზია, მეორე, მალხაზია, მალხაზია. მალხაზი. ხო, დაალპობს ყველაფერს, მაგრამ არ უკლებს ფასს. მისიას არ იძლევა. არ, არ, აი, არ. შეუჭამალ თაგვმა. მეზობლები როგორი ყავს ლამარი? აი, იმფერი ყურადღებიანი მეზობელი მყავს, აი ერთი მეხუთეზე ცხოვრობს მანანა, მანანა. ხო, მანანა. დამტქნარებული რომ დაგინახოს, თეთრი ტირშახოცით მოდის წყალსასაგონად. ამაზე მეტი ყურადღება და კაი მეზობელი გინდა? აბა, ამაშია. კაია. კაი მეზობელს არაფერი არ ჯობია ლამარი. მეგია და მაყური აგერ, გოგი ეს ორმოცზე იღავი შენ? არ დამპატიჟა ქალო. არ დაგპატიჟებ და ქეთოია იმფერი უბედურია. მაგრამ იმისთანა 40 გადუხდია ცა, მთელი სოფელი ბუქსიათი იმას ლაპარაკობდა. მალა. ხო, მაგრამ არ იცი კიდევ ეხლა რაც ხარ გეტყვი, მაგრამ ბაღნებს გაფიცებ არ ტყუას. ცა გადაკიდებია ვინცხე ერთი კაცი, ქეთოიას, მეზობლის. სტუდურშე ქალო. დედა შენც გეიგეცა მაი ამბავი? მერე მომიყევი დედა დედა გადაკიდებია ცა ამ 40-ის ღამეს. ხო და რა ექნა თურმე ქეთოიას? კი შუღვანია ცა საძინებელში. გოგი ეს მაღალფეხიანი სურათი რომაა დაკიდული ხო ვიცი თურმე აი ქეთოია ისე დაბლა გულაღმა თურმე ასე აი კაძახი ზეიდან მოკრა თურმე ქეთოია თვალი ამის დაყლები თვალებს გოგიას ადარეულა ქეთოია რას მიყურე გოგიელაო? აი კაცი შენ გიყვარდა თუ არაო? ამის თავი წამგონდა ახლა მეორე. აი მეტად იმ კაცმა ამბავი და კი მოჯაღა ნენა. ე ასე იყო. დალიე მაიკა დალიე. რამ ფერია ნენა სოფელი ბაზარია ბაზარი. სოფელს მოატყუებ შენ? ვერაფერს. ვერა. ა მიყვარს ა? ე მეგია მაი რა ფერი შემოვლა. კიდე აი აი. ალო. კარგად. ხო გვორი ნიკვის რა ინდიე? აბა? რა ინდიე მოკაიცე მაშინ გოგო? მერე გაიგიქნია. კი მაგრამ რატომ აცემინე ეს კაცი მე? ღირსი იყო და იმისა. რატომ? აი დურაკი, მაი აბდალი, მაი აბდალი, მაი. რატომ და შენ რომ სამსახურში წაბრძანდები? ქალი მარტო რომ ვარ, საქმში მარტო. გამევიან კაცი. გამევიან. არა რა ხდება აი აბდალი, დურაკი. ა? მაგრამ ბაღალაი სანამ არ შეიქნება 20 წლის, ჩემო ლუკა, რავა უნდა დაარქვა სახელი. რა ის რა ინდი, აი. ა? რა ის რა ინდი? თუი მაგის რა ინდობას და მაგის კაცო. კვირას 20 საათზე აჭარის ტელევიზიით ყველაზე სახუმარო. გიო, სკენდერა. ხო. სადაა ბიჭო ამდენ ხანს არ შევქეთა? რა იყო? აბა რა იყო, ძამას სამი მტვარი ყავს დასამარხი. ხო, კარგი მაგრამ ჯანჯალია, მაგრამ თუ სახლში შევდა ხომ, ბუქსირით ვეღარ გამოაქცევ, ხო? აბა ბიჭო, აბა. ბიჭო, აია ბიჭო, აი. აი ხელაზე ღიალებს კატა ბიჭო. ის კიდევ ხელას ბღავი. წამოიღე. მშობიარობს აბა ძამა. რა ვიცი მე. იკავე. მე. შევკეტა! შევკეტა! ბიჭო, შევკეტა! რა იყო ჯო, რა გინდათ რა? რა იქნა ჯერ? გათხრა. ბიჭო, შევკეტა. ხო. დეიზა ჭყავდა ძამა აი კატა ამ სიანცედ. დეიზა ჭოდა სკენდერა, ხო ჩემი კატა რომ არ ხო იცი ხუსი კატა. კი, აბა. გეზმეს გოლში ჩავარდა. იმფერი აპყრალებული სული ქონდა, იმფერი აპყრალებული რომ არ დამებანა არაფრით არ შეიძლებოდა და. ბიჭო, კატა მეც კი დამიბანია ძამა, მაგრამ ამ ხელაზე ჯერ არ უჭყავლია მაგას. ნუ და ელბე თვალებში საპონი შუვდა და იმიტომ საპონი არა ხვიტი. თქვენ რომ დეიძახეთ კაკნას მწურავდი და ერთი გიმიცადე კაკნა. ეს ჩამოვკიდებ დასაშრობად და მოვალ და. მომე ბიო ერთი მაი ლაპარაკა მომე. არ იყავს მე დასამარხი და მოი თქვენ იგინე. ხო, ამოვალ თვითონ. კი. დაიშე. წაი, წაი. ერთი. ოი რა დეუღალე ისკენდერა დე. მე მითხრა ერთი. შევქეთ. ხო. შენ გახსოვს ჩემი სიდედი რომ დავმარხე? მაი რომელი თო? სამჯერ რომ ამოგიხდა საფლავიდან, იმაზე ლაპარაკობ? ხო, ხო. მემრე? მემრე ერი დღე ვზივარ სახლში ტელევიზორი ვყურებ ბიჭო და მესმის კარებზე კაკუნი კაცო. ავდექი გამოაღე კარი რომ აი სახელამტერი არ ამდგარა ბიჭო და არ მომადგა სახლში. რას მელაპარაკე? აბა რა. მერე რა ქენ თუ? რა ვქენი? რომ წავავლე ხელი ჩენგეში. კივილ-კივილით გევყო აი ბალკონზე და შენ მეხუთე სართულიდან ძირში დუწიწილე ბიჭო. აბა მერე ჯო? მერე? ახლა არ მითხრა რომ ამომაკითხა ისვენ ზემოთ. მაგრამ მაცალე მათქმიე. აი ფოხანაინი ფხავი ისე გიეშალა სახელანტერს რომ ასე ნარ-ნარად რომ ჩაფრინდა ერი ყრინტი არა მოუღია ბიჭო. აბა გავდელდი ბიჭო, გავდელდი გედევრიე წამოახტი ამ ლაპატკას. ჩავსვი გარეთში და ჰამან რომ ამ ტრუსიკის ტოტებს ასე იკვეტავებ და ამას რომ ხრანგ გამივე აი ბარი ხაპენში, ვსიო, დავამთავრე მაგის საქმე. სკენდერა, ხო. ახლა ჰად არის? ახლა ჰად არის? ხომ არაფერ, ახლა ჰად არის და იმ დუნიას. რედისკებს კრასკავ, შევქეთ რედისკებს, მაგრამ რა გინდა? აი ამბავი მე, მაგის დამარხვა, თავისი საფლავის ქვიანა დამიჯდა 6000 მანეთი დამიჯერე გინდა რა შევქეთ. შე ვლაყო, ამდენი ფარა რამ გადაგაყრია თუ? მოიცა ახლა აბა რა. მე რომ სიდედრი დავმარხე სკენდერაო. ხო. თავის ბიუსტიანა სიდედრი გიმიჯდა 20 მანათი ფარა. ნუ მაგარი გაღლეტილი ხარ. მაი რა ქერქენი ექი თუ კაცი ხარ? ჯო რა ფერს სკენდერ იცი? ხო. წელს ქვეით ჩავფავ და წელზე ცოცხით ბრონზები გავკრასკე. აი მოგესპოტავი, მაგარი ფერი ხარ, მაგარი ვიჩხა ხარ. ამ ხელად მიგივდა ბიჭო, ეჩვენინო და რა, რა წევიდა ამდენი ხანი? რას მარხავდა ჯო კტარ? იცა ბიჭო, შევქეთ ახლა ამდენ ხან ხომ ადამიანი ჰექტარს კი არა მთელ სოფელს ჩაფლიდა. ჯო, აი ჩვენი ნოდარაი არ ალი? ნოდარაი მიშველე, თქვენ დაგექცათ, პატრონი. დიდუ! ბიჭო რა მოხდა? ები კაცი ბიჭო. ბიჭო, დედა მიშველეთ ბიჭო. მიშველეთ ბიჭო. ბიჭო ნოდარა. ვაიმე დედა. ვაიმე დედა. რა ჭის ჯო? ჩემ ერთად ყლიბი ბიჭო. ბიჭო. ვაიმე დედა. ვაიმე დედა. რა ხარ ბიჭო? მტები ბიჭო, მტები. არ მოკვდეს ჯო, არ მოკვდეს. ვაიმე დედა. რას ამბობ შევქეთ, გადელდი შენ ხომ არაფერ? მაი რომ მოკვდეს ბიჭო, მაგის საფლავისა მოთხრას, რომელი ბარი და კირკა ეყოფა. მაგის საფლავს უნდა ეივედრო ამონალი და დინამიტი. ჯო რა მოხდა ბოლო-ბოლო არ იტყვი? ვაიმე სიკვდილით არ გადარჩენა ძამა. ბარი, ამონალი და დინამიტის შევთხარე მაგენის კეთილებს. ჯო რა იყო?. ბიჭო, რა იყო ბიჭო? 114 საფლავი რომ არა, გეხედა? ვხედა. მთავარი ამოსაფრთხელი მიწა იქინე ხო იცი? ბიჭო, ქვაი და პლატე. ამას წინათ მე და შევქეთი მუშაობდით მაქანაი და ისი იგი რომ რა ქვია? ადგილნო იმალატო ბიჭო. იმის პირიქითი.